სული კანონის საწინააღმდეგო პროტესტს სამეგრელოდანაც უერთდებიან ზუგდიდიდან პოლიტიკოსები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები დაიძირნენ. მათ მოქალაქეები წალენჯიხიდანაც შეუერთდებიან. საქართველოს ხელისუფლება ძალადობრივად უსწორდება ყველა იმ ადამიანს, ვინც იბრძვის დღეს საქართველოს ევროპული მომავლისთვის. ჩვენ რაც გუშინ ვნახეთ, საერთოდ არაფერ შეარჩდება და ეს იყო ჩვეულებრივი მიზანმიმართული ძალადობა თავისუფალი პროტესტანტების, მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს ზუგდიდში, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახლა მნიშვნელოვანია შევერთეთ პროტესტ თბილისში, ამიტომაც ეს დღეები, ვინც აქ მართავთ პროტესტს, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავემგზავროთ თბილისში და თბილისში დაუჭიროთ მხარი დემონსტრანტებს. პირდაპირ დაანონსა, რომ ის პირდაპირ გაუსწორდება ოპოზიციას, გაუსწორდება ყველა მოპარატესტე ხალხს, ხო, რა თქმა უნდა, და სამოქალაქო საზოგადოებას, რომელსაც აღარ უნდა რუსეთში ცხოვრება და უნდა ევროპაში ცხოვრება, უნდა დამოუკიდებელ თავისუფალ სიტყვის თავისუფლება, სადაც არის ისეთ საქართველოში. კონსოლიდაცია უნდა მოხდეს წელი საზოგადოების, მათ შორის რეგიონებში, და ყველანი ძალიან ბევრია მსურველი, არის ზარები, რეკავენ მოსახლეობა თავისი ხარჯებით, თავისი სურვილით გამოხატავს მზადყოფნას იმისათვის, რომ დაიძრან და წავიდნენ თბილისში. როგორც გამარჯვებული მერი ერთადერთი ოპოზიციის, როგორც კოალიციის ხელმძღვანელი, რომელიც გამოხატავს, რომ პარტიების თანამშრომლობა შესაძლებელია მთავარ საკითხებზე, მოუწოდებ საქართველოს მთელ მოსახლეობას. დედაქალაქი დგას, დედაქალაქი იბრძვის, დედაქალაქი წინააღმდეგობას უწევს და დრო არის, რომ შევავსოთ, დრო არის, რომ გავაძლიეროთ, გავამაგროთ, და ახლა სწორედ ქუძე კაცის დროა, ახლა რეგიონების დროა, რომ ყველა საქართველოს ყველა მოქალაქე, ვისთვისაც ძვირფასია ახალგაზრდობის და ქვეყნის მომავალი, ძვირფასია ჩვენი მრავალსაუკუნოვანი მიზნები, ქუძე კაცის პრინციპით დედაქალაქისგან დაიძრათ, დაუძრათ თბილისისგან.